пауле амбос тоже очень далее რომ მე ვიცი კაციო თავისთავზე амბოს რომელიც საულში თუ საულგარეთ იქნება ატაცებული იყო ატაცებული მესამე წაზე და იქიხილა ისეთი რაღაცები და ისეთი სიტყვები მოისმინა რომლის გამეორება ადამიანს აგძალული აქვს არ არ იქნება დარწული აქვს და მეც არ ფესარ амბოს ну а это мистика, то есть и анпаулес, который часто свою идентиობა არ დაუკარგავს. Но ро гмерцо да ადამიან შორის არის колоссаლური უსკრულია და შეიძლება რომ ერთმე ის ძინაშე დგომა ცოტა არ ძალიან რთულია, ამიტომ რო гмерт штанктхалшен და შენ კიდე შენ დაკარგავს შენ თავს, მაგრამ христиანული თვალსაზრისით но есть препонова, так, кому да христос орбунеба, орбунеба, потому что христос имеет две бунеба, адамянური და ხთაებრივი, მოცემულია ერთად, ერთ მეში არ არის აღრეული, ორივე თავის იდენტობა sinarchunebs. როგორ არის ეს შეთახმებული, ეს ძალიან ძნელია, და 4თვისება, 4 ნიშანი, ასე ვთქვა, 4 და ხასიეთება დაaddWidgetnes ქალკედონის კრებაზე თუ როგორ ხდება რომ ეს ორი ასე ერთმა შეიძლება შეუწონადი რაღაც ადამიანთა ღმერთი უსასრულო და ადამიანისასრულია როგორ არის რომ ერთმა შეიძლება ზაზე რომ არც არც ადამიანი კარგავს თავის ადამიანობას და ეს არის მთავარი ქრისტიანობაში მისი პერსონა მისი პიროვნება ინახება ღმერთი არშთანდქავს მას არ არ ასე თქვათ არ შეიძლება არ გააუქმებს ნუ აღselectedValue მერტი რჩევ აღმერტად. ერთმეში ეს არიდავა, მე მესამე რაღაც არ წარმოიშობა. მაგრამ რახლა თუ გადავალ ჩვენ და ახლა თუმცა მანამდე სანამ ახლა კაბალის მითიკა მისტიციზმს გადავიდნენ და კაბალაში შეიძლება ორიოდე სიტყვა მაგრამ ახლაoverline ამ ახლა დავიწყეთ აი ეს მისტიკის ზოგადი განხილვა რომ ქრისტიანული განხილვა სხვა შორის ეს ქრისტიანული განხილვა იმ რელიგიისა სადაც პიროვნება ძალიან მაღალი ღირსება ეს ადამიანის პიროვნება აქედა წარმოვიშ არც არც პლატონთან არც პლოტინთან არშემდეგ არცეთ ფილოსოფოსთან არც აღმოსავლეთში არც დასავლეთში ადამიანს აი ესეთი ღირსება არ ქონია რომ ადამიანის პიროვნებაზე ყოფილი ყო lappari რომ ეს არის განუმეორებელი რომ ეს არის წარუხოცელი რომ ეს არისობა თუ თვითონ ადამიანი მარმოინდომა რა თქმა უნდა თორემ დაკარგა თავისი იდენტობა და იმსგავსოს სვას და ამავდროულად სვას ადამიანთა დაწებული სწავლლამდე და შეიძლება დაგმოსავდეს აქ კარგავს იდენტობას მაგალითად ინდურ ფილოსოფიაში და ინდურ რელიგიაში თუმცა ამას თვითონ ისინი ახე არიზიარებენ ამას ამ თავს არის რომ იქ არის ორი ორი ტერმინი ერთთან ურთიერთობი ზოგერთთან ზე პირი სივრტგომის არის ერთი სამათხი სამათხის მდგომარეობა როდესაც შენ კარგავს შენ პიროვნებას მაგრამ ეს პიროვნება რა არის? ეს პიროვნება არის ეს ადაპირებული პიროვნება, ეს მე, ყოველდღიური მე, რომელიც არვითარ ღირებულება საერთოდ. სამათხი ნიშნავს, რომ შე მიაღწე რაღაც მაღალ ღირებულებას, მაღალ საფეხურს ადამიანობისაც და ღმერთთან, აი ამით მიდიხარ შენ. ღმერთთან შემი ყოველდღიური გამოცდილები შემი ნუ რამდენიცაა სოციო ადამიანები, კაი, დიდი, ჰა ან და ტანტი ამბობს ხო რამე 70 წელიწადი ხო აი რა რა უნდა ნახო 70 წელიწადში შენს აი ეს შენი გამოცდილება ძალიან غარიبية ამიტომ ამ ამ ბაგაჟით და აი ამ ჩნობიერებით ვერ მიხोली გვერში აღწევ იმას რამდენიც გინ აკაკუნო დარეკო არავინ გაერებსად გაგიღებს ამიტომ შენ შენ მაღალი რეგისტრი უნდა აღმოჩენ ინდოლებს ეს კარგად თაogt ეს სამათი ეს ატმანია ნო პიროვნების გული და გული რომელიც დაკარგულია, დაფარულია და ამიტომ ადამიანის მოალევობაა რომ ეს აત્მანი გააღვიძოს თავის თავში და მხოლოდ აત્მანის საშუალებით შეუძლია მას ღმერთს ეზია დაინახოს ღმერთი. არის კიდე არის მოქშა, კიდე ასეთი ტერმინია. ეს თვითონს არის გაქრობა პიროვნების. მაგრამ რომელი პიროვნების გაქრობა? აი იმ პიროვნების, რომელიც ასე წარჩა на тутош окамене, ჩემი მე, ზერელმე, ზედა პირულმე, და დაновни ყო თავスタ. ну, ахла суფიაში, суფიურ მოზгрубаში ეს ესება спасалем ჩამოყალიბсел суფიური ისა და იქ шерцма и пирдапир гмерти და ადამიანები ერთად არის. ასე იგი და разговоვიდანს არ ვიცმე, როგორ მაგრამ в общем случае ადამიანი პიროვნებაცი გვერინერჩუნებს შერცმულია ღმერთთან ხო ნერს კარგია ნასია ხო რაც ეხება ხა კაბალას ხა კაბალაზე ვთქოთ მერე შვარამისაც ვიტყვით კამ კაბალაზე კაბალას ორი ორი თواسარიცი აქვს ერთი თواسარიცია იყო აბულაფია იყო ერთი ასეთი როგორც გაშა შოლემი ამბობს აბულაფია მე 12 საუკუნეში რომელიც ამბობდა რომ არა ადამიანი ვერ გაძლებს ის პიროვნებას დაკარგავს ის ანუ ის უნდა შერწმუნა უნდა იყოს შერწევა ღმერთსა ეს არის ადამიანის ሚზანი მაგრამ შემდეგ არის მეორე თას არისი ახაც არის ტერმინი მიწებება ასე თებუკოთ ასეი ტერმინი მიწებება რომელიც მიეწებები შენ აი შეიძლება შენ თავისუფალ რჩები შეიძლება რაც ახარებს მაგრამ მიצבებული ხარ მაგრამ ესა ეს არის მიზანი ადამიანისა აი რა კავშირკავშირისას არის ესე მაგრამ როგორი აღწევს ამას რა ტექნიკა არსებობს შეიძლება თვითონ აიქი იოგის ტექნიკა არსოს ინდოეთში რაღაცა ისუნთქებია ერთი ამბავი შეიძლება იყოს რა რაღაც სასმელი იყოს როგორც ინდუშიც არის და ეს სომა და ეს აჰომა რომ არის აზდიანბლიგიაში ხო საჰომა ეს ეს ესე და აღზნებ ადამიანებს და რაღაც რაღაც ფორებს უხსნის და იმ დაბколებას იმ კედელს რომელიც მერც და ადამიან შორის არსებობს იმას ჩამოშლის აი პარ და გადაიწევა ეს არის ქრისტიანობა შემიღებული არ არის რა თქმა უნდა ხო ეს აბულაფი ამას ამბობს აბულაფი ამბობს რომ არა ადამიანი ნუ ეზიეროს ღმერთს და დაკარგავს თავის თავს ეს უარესა ჭირო მის თავის შენარჩუნება მაგრამ მეორე ჩვენ ნიშნ ის არის აი სამი ციგნი არსებობს კაბალისტიკის სამი ციგნი რომელთა დაკითხვა რა შეუძლებელია მე თუ არ არ اقავს გამარტებელი და არ გამიმართა ეს ამ დენლია სამი ციგნია ერთი არის ციგნი შეფერე ეცირა ასე წოდება ეცირა ნიშნავს იმ იმ დონეებს რომeltაც ხდება გამო უსახველი და უსასრულო смерти манифестаციები 12 10 ასეთი ეცირა 10 ეს აღებულია ნეოპლატონიზმისგან არის აღებული მერტი პირდაპირ არაცხადებს თავისს აა ჟარი Emanatsia კი არქმის არაფერს სამყაროს არქმის პლატინისეული ღმერთი და გადმოიღვრება რაღაც შიგნින් და რაღაც გადმოიღვრება და ეს არის მისი შესაძფნა გადმოიღვრება 10 პერიოდოთ 10 პერიოდოთ და აესაი ეს კაბალისტემა ებრაელმა კაბალისტემ ესაიღეს და დაარქვა სამას ეცირა არიქმილებას ნიშავს ეციراس ეცირა თავთავისი სახელები აქვს ამას და მაგად მითოლოგიაში ეს ეცირა ეცირა არის გამოხატულება ადამიანისა. ადამ კადმონ აი ესე ტერმინი არსებობს გაგიგიათ ალბათ ადამ კადმონ ანუ პირველი ადამიანი ანუ დაუგბადებელი ანუ დასაბამერი ადამიანი. რომელშიც აი ეს ეცირა სამი ეცირა გამოყפილეს. ისეი აქ რა არის თვალსაზრისით რომ ეს სამყარო ადამიანია ფაქტურად ადამიანისგან შეძგება. ეს ადამიანის განმთავრების შედეგად მივიღეთ ეს სამყარო. ადამიანს სამყაროს ძირში არის ადამიანი. ეს სხვას შორის ინდური მითოლოგიითაც ასეა. იპურუშა იყო ის ადამიანი პირველად ადამიანი გაჩნდა და მისი ნაწილებისაგან შეიქმნა ეს სამყარო. და თაობა შეიქმნა, ხალხები შეიქმნა жасно кидуре ма кидешеכנס оса мисма сისხлмаса და ამ შემდეგ ეს არის ო ეს არის seferia цира რომელიც მე 4 საუკუნეში დაიდა მეორე მე მე სამი საუკუნეში ასე მიაწერენ רבי აბი აკიბას ერთ ბძანს მეორე საუკუნეში იყო ეს ბძენი ა რეაქტივა შეიძლება სულ არ არის მისის დაწერილი მაგრამ რაღაც იციან ხომ ეს ევროულმა ავტორებმა რომ მიაწერენ ხვალს თავის სახელით არ გამოდია უნდა მიაწერონ რაღაც ბძენს რატომ რომ კონდეს ავტორიტეტი ეს ქრისტიანობაშიც არ არის ჟოარ ყოფილი მაიდათ ახლა რო შნობილია ეს არეოპაგიტული ციგნებია ქსევდო დიონისე არეოპაგეს ზეახი ჩვენ მაგრამ შნობილი იყო თითქოს რომ ეს იყო არეოპაგელ დიონისე არეოპაგელის ნაწერები თიონს არ ეპოგელი პირველი საუკუნის მოღვაწეა. და და ქრისტიანობაზე მოიქცია პავლე მოციქულმა. მაგრამ ეს ისეთი ნაწერებია, რომ შეუძლებელია, რომ მე პირველ საუკუნეში, ათენში აი ესეთი ციგნი გამოჩენილიყო. რაართულია ესეთი მისტიკური ხასიათი ციგნია. ასეთი მისტიკა არსებობდა საერთოდ. მე-6 საუკუნეში გამოჩნდა ეს ციგნები. როგორც არეოპაგელის نظერები. ну, ახლა არის მთელი амба, ვინ დაწერა? ჩვენი მეცნიერება ამბობს რომ ეს დაწერა იში თქვენ ვინ პეტრე იберმა? ო. ჰაუგერ ჰოლანდილმა რაღაცაა, ну, субидист теория. მე გამოშტა هولنداში გამოშტა ეგレ ჰონიგマン იმანაც ამ დასკნავდნენი მიიყვანა ეს თავი ციკლები მაგრამ ახლა ეს არა უარყოფილია ეს არა მაგრამ ეძებენ ეძებენ და არ არის საჭირო ძებნა სულ არ აქვს ნიშნულობა მაგას ხო მეორე ციგნი არისセფერ დაირაセფერ ნათლის ციგნი და სხვა ისე სინათლის ცივი ნათელი მზე და ზაღშირია აი ამ მისტიკაში. ძალიანშირია, ართო მისტიკაშია, რა, космогоニアშიც, მეტობო, ყველაფერი შეგვიდან, სხივისგან. ნათელისგან შეიძლება, ნათელი უცხეოულო არაფერი, მაგრამ ეს ნათელი რომ გადმოიყარა პირველად ეღეს ნათელი იყო ძალიან ისე მსუბუქი, ისეთი ეთერული იყო და შემდეგ თანდათან რო წმოდიოდა, ქვემოთ ან შეხლდებოდა. აი ახლა რო წარმოვიდგინოთ, აი ესა ვულკანი რო ფეთდება პირველი ლავ რო გადმოდის ესა ცხევადია, შეიძლება გაზიც იყოს. მაგრამ შემდეგກະ ჩამოდის, კომოდიკი იქნება ეს მატერიალიზებულია უკვე და ეს არის სამყარო ხო. ანუ ასე რომ აი ამ გადმოウრი შედეგად არა აი ეს ეციროთები რომ არის 10 ეციროთია ხო, 10. ხო ვერ ჩამოვთვლი ჩვენ ახლა ვერ დავწერთ არა გვაკ დაფა დაფა არის. ხო, ნაცო საახელებია, სა სხვა დონის არის ესენი. ხო და აი ესა, ნუ ქრემოთა, პირველი ეციროთი არის გვირგვინი, ასე ქვია გვირგვინი, გვირგვინი ძალიან კარგი სიტყვაა მათთვის. გვირგვინო. როგორც მეფე ადამიანთა შორის გამორჩეული და ასე თქვა, იდეალური ადამიანისა ხატი, ღთის ხატი, რა თქმა უნდა. ნუ ასე. პირველი ეციროთი არის გვირგვინი კეთერ ბოლო მეათე სამეფო მასკუთ სამეფო მეマტერიალური სამყარო და ეს არის ამ ამ კეთერის ასე ვთქვათ ერთგვარი განსახიერება სხვაგვარ ყოფნა იმიტომ რომ სამეფო თუ არის მეფეც არის და ეს არის მიწიერი მეფე და მიწიერი მეფის გვირგვინი ამა რა ის არის იდეალური გვირგვინი საერთოდ ყველა გვირგვინები მოდის რასაგები არა შემდეგ არის ეს არის რა რა ჩამოვთვალოთ აქ მიწერია. ხო, ძალიან კარგი სქემა აქვს თამათ, ეს როგორ ხერ. რომელსაც אבי შტოებათ, ტოტებად აქვს აი ეს ეციროთები. მაგალითად აი პირველი პირველიセფირა არის ქეთერ შემდეგ მარჯვენა ხარეს არის ყველაზე მნიშვნელოვანიセფირები, ესე კოსმოგონი ისაც თქვა ეს დონები. მაგალითად არის ნაシბზნე хокма сибзне ა სიбзне საიდანაც ყველა ბძენი სარგებლობს რაღაცოს არა ბძენი რაღაცებს სიბძნებდნენ და მე მე მოაქვს შემდეგ არის გონება გონება და შემდეგ არის სიყوارულიალ მობიერება ან მოწალება რაღაცა ეს ძალიან მრავალ ნიშნელოვანი სიტყვაა ცხესად არის არ ითარგმნება ერთ სიტყვეთ. აი და უნდა თარგმნოთ რა შეიძლება სიყვარული იყოს ეს. მარცხენა მხარეს არის ზალა. ზალა და ეს უპირისპირდება რა თქმა უნდა ფიბიზнес. ფიბიზნეს ხოლმე აქეთ არის მარჟინები. აქეთ არის ზალა. ეს სიბნე და ზალა ერთმანეთს უპირისპირდება და ერთმანეთს აფსერებენ. შიგნით არის ზალის garaშე და ზალა კიდე სიბნდის garaშე აი ფიგერ არის მოი ელემენტარული რაღაცაა ეს ხო ჩვენ ვიცით ეს შემდეგ არის სიბნდის შემდეგ მოდი ზალის შემდეგ მოდის ხო ეს გებура ზალა ვაშკაცობა სიმხნევე ყველაფერი აქი გულისხმობა ჰმ რა თქმა უნდა სულიერ სულიერ პლანში და რა ფიზიკური ფიზიკური ზალა არ არის გული სწობა. შემდეგ არის რეხამი, რეხამი ის ძალიან ძიმე სიტყვა გასამართავად ეს ეს მოწალებასა გულ მობიერებას ნიშნავს ეს. ესე ტი სიტყვა ეს ესეგი ამ ზალას এডვარად არბილებს. თუ მხოლოდ ზალა და არ არის მობიერება არ არის მაშინ ეს ზალა ანდრეს ველაფერს ხო და ეს რეხამები შეიძლება ითარგმნოს როგორც სიყავრული სიყავრულის მნიშვნელობაც აქვს მაგას ეს არის რეხარები ნიშნავს აი რა დიაფრაგმის ზემოტრაც არის აი ეს ადამიანშიგანი ნაცławები ესელ ქართულენაში არის ეს მოწლეთ მოწლეთ მოიKITHO მოწლეთო წელ წელზეა laparaki ესე მობიერებითა და ისეთი სინაზით მოიKITHO აი, सॉरी. შოშო ის რეხამი, მე დედაშულური სიყვარულის გამოხატულებაც არის. რეხემ საშოსაც ნიშნავს. აირაშიც აქვს. შემდეგ არის يسოდ, يسოდ არის საფუძველი ძირი ქوامოთ. ძირია საფუძველი. ხო, აი ესა და ამათ შორის არის ხოდ დიდებულება და შემდეგ તો აი ასე ასე და მაცხინდა მარჟენი როგორც ხე რომელსაც ტოვები აქვს აქეთ და იქით გადმოშლილი აშა მთელი ხერხემალია მთელი სამყარო აი ამისგან შედგება აი ეს არის ხო ახლა რაც ეხება მეორე ციგნს ეს მეორე ციგნი ეს საფერბეში რა ეს ნათელი ციგნი ეს ციგნი გამოჩნდა ესპანელიცი გამოჩნდა ეს ზიგნია ეს ესპანელიცი გამოჩნდა ეს ზიგნი მაგრამ მიწერილია სხვა შორის უცნაურია იმიტომ რომ აი როგორც არეოპაგაზი თქვით რა პირველი საუკუნის ავტორის მიწერილი აქვს აი ესეთი უზარმაზარი კოლოსალური დაწურვის მისტიური ზიგნი რომლისაა მაშინ არისო აი ეს sefer behira ნება მიწერილია აბრამისადმე აブラ ჩვენ ვიცით ეს პერსონაჟია ბიბლიის პერსონაჟია ხოლჩიგნეულის საიდანაც იწება ებრაელების სათავალავი იგიჭერ ცხოვრობდა ურში ცხოვრობდა ქალდეულთა ურში ამ მრავალ ღმერთიანობის კალაქში თარიზმერტი იყო ის განაბატონებული შემდეგ მერტმა მოკიდა ხელი, რა წამოიყვანა ხარანში დაფერ, მამასთან ერთად. mama חרנשי მოקდა. სანამ mama არ მოკდებდა, მაშინ დელეშულს არაფერი ის არა აქვს არა. უფლებო და არაფერ. mama რო მოკდა, მეორე შვილი ქანააში წამოვიდა, სადაც ებრაელები ცხოვრობდნენ, ეხლაც იქ არიან. ნახოთ ახლა რა არის აქ ან ბიბლიაში ასეთ რამეს რომი მკითხავ, რასაც ეს ბეჰირას სიგიდე მიაწევს მაგას. უprostოთაა იმ ბეჰირას განმარტებლები რო ამობენ, რას ამობენ. მე ამობენ რომ თერ თაყვანს სემდაო მზესო, მეტრო მზერო ამეოდიავა განათდაო. აი ეს არის რაც არის, მაგრამ მზერო ჩავიდაო, გული გაუტყდაო მზეზეო და მეერე თარი ამობიდო, თarem განათდაო. და მქوارის დაყवानी ზემელი გახდა ვარ. მაგრამ თარეც ჩავიდა მე. თારે უფრო გვიან ჩავიდა მე მგონი, არა თારે. ხო, ნუ გათენა ზია მოვიდა თარი ჩავიდა. ნუ ყოველ შემთხვევაში, ნუ გამოვიყიდებით ამას ახლა. ცოტა ის არის, მაგრამ მე რო ვარსკვლავები, ვარსკვლავებით დაყवानी ზემისაგნად გახადა და მე მე თქვა რომ არა а რა ის არ არის ერთი მერტი უნდა იყოს და სხვა შორის იმ სადაც ხორდა ქალდეველთა ურში იქ თარიხთაება იყო ძირითადი ხდაება მეტალიბენ ეს უზარმაზარი სამოშთი ლიტერატურა თარიხთა თარიხიმები შუმერულენოზე და აკადურათაც იქ ხოდა მე asset ისა მო წარმოდგენა ამ ამ აブラმის მოგზაურობაზე რომ აブラმი თავის ინიციატივით იკიდა ნარწამოსულა. ის იყო ურის მოქალაკე და მოქალაკეობა ძალიან დიდი ნიშნულობა ქონდა მაშინ ჩვენი მოგონილი კი არ არის მოქალაკეობა. აი ყველა იმპერიას ჰქონდა თავისი სტატუსი მოქალაკეობის, აიქ თურა მოქალაკე ჰელშენიები თოქვა ის გამხტელი იყო რაღაცას იხtildeა ხომ? ე რჯარში მიდიოდა და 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 ასე და ჩაბმული იყო ამ სახელმწიფო საკმეანობაში. ასე იქნებოდა ეს აბრამიץ. აბრამი და იქ ჩამოთრელილი აბრამის мама, მისი ძმა, აბრამის თოლი, ძმის თოლი, ესე დაახლოებით ასე ეექვსი ადამიანი ცხოვრობს აქ. ძალიან კარგად არიან. შესანიშნავად მან აღმერთვა რაინება, აღმერთვა ინება რომ აი ამ აბრამიდან ვის პიროვნებაშიც ატყობდა რომ რაღაცა კეკეთილი უნდა დაბადებულიყო. რაღაც სიმტკიცე იყო მასში ამ აბრამში. დაი როგორც მაგალითად წავიდა კაცი ტყეში და იქ ნახა რაღაცნა ყופია გასინჯა ცოტა მჟავია მაგრამ რაღაც შეიძლება აქიდან გამოვიდეს. გურძენზეა ლაპარაკი ვაზზე ხომ აიღო ამოთხარა ეს ვაზი მოიყანა მოიტანა თავის სახლში დარგა ეს ვაზი ჩემო ბატონო გასხლა მორწყა ხელურავაცა დაამყნო კიდე არ ვიცი თვალაფერი მოკლეთა ეს აგროტექნიკა შეასრულა მის ათო მөхეიმდ ადამიანმა და გამოიყანა ეს ვაზი რომელთა დაახლოებით 500 მეტი ძირი არსებობს ვაზის ძიში აი ასე ასევე გააკეთა აブラამს. აブラამი გამოარიდა აი ამ ღურის ამ წარმართობას და წამოიყინა და დააყენა თავის თავსთან. აი ეს არის კაბალის ესე ძირითადი თვისება ეს არის ძირითადი აზრი რომ ადამიანი არ არის შემთხვევითი მოვლენა ამ სამყაროში, რომ ადამიანი არის ღმერთის სამსახური, ღმერთის სამსახურში ჩამდგარი და ღმერთმაც შექმნა აი ამ შეखმილის გამუჯობესების მისია აქვს ადამიანს დაკისრებული. ეხლა ამაზე ჩვენ არ გვქნება ლაპარაკი, ეს უფრო ეს ეს იდეა უფრო მეტად განვითარდა წამოიჭრა ხასიდების მოძღვრებაში, ხასიდების მოძღვრებაში გუანდელია ეს. ჩვენი წელს აღნიშნეთ 18 საუკუნეში. აიმო უპოვარ და ამ გაღატაკებული ებრაელების ამ გეტოებში და ამ იმაში დაბასოფლებში წამოიშვა ან ხალხოსნებისა და აი ამ ებრაელები რა იყვნენ? პატარა მოვაჭრეების წრეში ჩამოვიდა უზარმაზარი რელიგია, ხასიდიზმით არის ცნობილი ეს. ეხლაც არსებობს, მაგრამ ეხლა გადაგوارებულია მე მგონი. ხო და აი ამ ხასიდებსაც თქეს ძალიან კარგად, რომ ადამიანი როგორ ეხმარება ღმერთს, ამ გაფუჭებული რაღაცის გამო, გაფუჭებული დეგრადაირებული სამყაროს გაუმჯობესებაში. ხო, აი ახლა ჩვენ ეს მე მე არის ჩვენ პროგრამაში ეს ხასით ხასი დიზმი მეგონი მერე ახლა ამას არ ვილაპარაკებთ ამ ნამაზე. თუ იქნება კითხვები, შეიძლება ეს. ხო, აი ეს არის ეს მეორე მეორე ციგნი, რომელიც მეეწერება აブラამს და ესე ძალიან რთული ციგნია, არ არის ადვილი. რა არის? ციგნის შინაარსი რა არის? ციგნის შინა დაა უსისტემათ არის დაწერილი ესა ალეシャ კრილი ერთმეთის გვერდით ყოველგვარი ყავშივის გარეშე. და მაგალითად არისა ხუთციგნეულიდან თורה. ეს კიდე მეოთხე ციგنيا, რომელიც ასე თქვა საფუძველია კაბალის და როგორც იუდაიზმის საერთოდ, მაგრამ კაბალის აზრებს ახლა ვერ წავიკითხავთ თორაში ამ ხუთციგნეულში. არა, სულ სხვა დანიშნულება აქვს მაგას. ხო. აი ესა ყარი მოტანილია ამ ბეჰერასში ბაჰირ, ბეჰერეგერ, ბაჰირ, ბეჰერაში ის არის რაღაცა ადგილი მოტანილი ნამთორიდან, ხუთციგნეულიდან და მე ამის განმარტება. ეხლა ახლა რომ მივუდგეთ ჩვენ ახლა აი ასე რაციონალურ სასარეს დავინახოთ ეს რაღაცა დღევანდელი ამ თხეს ხოლმე განმარტებებს და ამისე ეგゼგეტიკისა და ჰერმენევტიკის ძروარი ხო მაგა ყველაფერი განმარტებაზია დამოკიდებული განმარტარი ტექსტი და ეს ტექსი თუ არ განმარტა ეს აგდია როგორც ხო არც არის აღირებულება რა აქ თუ ტექსტი არ მოიཐოს განმარტებას ის არაფერი არ არის ხო და ასეთის ასერიც აქვს ბიბლიის მიმართ უფრო ეს ბიბლიაში გულისხმება უფრო ეს ხუთი გнеულია თორას ასცეზე ხიან რჯული აი აეს ყოველი გამონათქვამი რაც არის თავისი აზრის მატარებელია და ამ ბახი და სიხში აეს ნუ ყველა არა მაგრამ რაღაც აღებულია რაღაც ნიმუშები სულiad უბრალო რაღაც უბრალო ყოფიტი რაღაცა ფრაზებია რომეშიც ღვანდელი მკითხველი თქვენს მე აეს ნახოთ რაც ქრისტიანი мама ქრისტიეკლესიის мама მასალებლები ვერ ნახავენ ამაში რა ფრაზა რა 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 თვალსაზრისი აქვს კაბალისტებს ამ თორის მიმართ რომ თורה არის გასაღები მთელი სამყაროსი რომ თורה მარტო თავი თავებისგან შეიძლება რაღაცა მონაკვეთი ამ თავებში მოთხრობილია მარტო ეს არ არის ფრაზებიცგან შეიძლება ეს ფრაზაც რაღაცას შეიძლება შეიცავს არა მარტო ფრაზები მე თითოული სიტყვა რაღაცას შეიძლება შეიცავს დაიbahirasikshi ayam khanaris enteli tavi motkhrobili de didi ara patara monakveti khanaragatsa fraza khanaritsagatsa sitqua mara akhar cherdeba tito aso nishanchits ebroulaso nishat vitas dazerilias magat tora eses agatsas nishnos atitouli aso o zaandit patis semenam ashebs მაგალითად, მოხაზულობა ზოგიერთი ასოზე ერთმანეთს ისე ემთხვევა თუ დაკვირებით არ ახალი შეიძლება ვერ დაწერო მაგალითად b d k ქერცნა ირათ არის მოხაზული მაგრამ იქ რაღაც ნიუანსი აქვს თუ აგერია თელი კატასტროფა ხდება სამყაროში აი თქვენ წარმოვიდგინეთ ხოდა ეხლა რო რო ვთქვი რომი ტექნიკა ნა მისისტიკის ტექნიკა რა ზია ერთ-ერთი ეს რა არის ერთ-ერთი მეთოდია ასეთია რომ კაბალის შეუძლია ასოები ერთმანეთს დაუკავშიროს სრულად უაზროთ ესე იგი აფერი აზრი რომ არ იყოს აი რაციონალური აზრი ეთქა აფერის სიტყვა არის იყოს არსებული და ამას თავისი ნიშნულობად ამის მუდმივად განუწყვეტელ გამეორებით იგი აღწევს აიმა ექსტაზს, რაც ჩვენ ვლაპარაკობთ აღმერთთან პირისწმუნების. ეს რა შეიძლება მარტო кабალისტებს ის არ არის ეს მეთოდი, ეს არის მე მაგტრები რომ აქვს იქ ინდოეთში ჰარიში, ჰარი კრიშნოსთან გახვერიან ესეც არის, მოტორო ქრისტიანობაშიც არის ეს. მაგრამ ალბათ აი ну грігорій паламайი იყო და 14 საუკუნის დეसिમિסטיკოსი იყო მაგაზე ცოტას რაღაც კავშირი არის кабალასთან აი მაგათ ეს ნექსტაზიოს თქვა ექსტაზიის მერთან ურთიერთობის ერთ-ერთი ერთ-ერთი ერთერთი გზა არის გამოეორება ქრისტეს ლოცვისა უფალო იესო ქრისტე ceo ღთისაო შემიცვალე მე ცოდვილი აეს განუწყვეტლი ამის გამეორება განუწყვეტლი გამეორება და ამა ეს არის გზა რომელსაც რომელსაც შეიძლება მიგიყვანოს შენ აი ქრისტე გარხადოს ქრისტეს ცნობიერებაში შეიძლება მიყვანოს შენ როგორც ადამიანი მაგრამ ადამიანი და არჩა მე თვითონო ქრისტე ადამიანიც არის ეხლაც ეხლაც ოქრისიანობის სულს არის ეს ეხლას ადამიანი ქრისტე ადამიანიც არისო ერთიც არის ადამიანიც არის ფუ ადამიანები არ არის ખ્રისტე ეხლა ან დაუპულა ყოველფერი აი ესაა მთავარი რომ ეს რავიდა სამებაში რავიდა როგორიც ჩამოვიდა ისეთი კი არავიდა ადამიანობით გამდიდრებული ავიდა აიტანა ჩვენი ადამიანობა აი ეს არის ქრისტიანობის საბოლოო წერტილი რომ დაუსვოთ აი ესაა ახლა როგორი ხდება რანაირად არის როგორ ზის და და მამის მარჯვენით წარმოდგენილი ამაზე ამაზე გიგოლ ხვთის მეტყველი ამბობს რომ ახლა ასეთ რაგაცებს რომ დაფიქრეთ თუ ვიფიქროთო ყველა ფერს მიახოთ და შევიშლებთ თუ ვიდანო აი ასე ამბობს ეს უდდესი მოჯორიკა ელაში ისა გიგოლ ხვთის მეტყველი წარმოდგენიათ სამების მომღერალს უწოდებენ მას маგრამ სამოთავზე სამებაში ვერ ჩავიხედავ თუ იმიტომ რომ წარმოუდგენელია აი ასე პრობლემაც ხო აი აი აიყანეს ზემოთ მეს მე სა მეცაზე ავიდა ორjela განმეორებული ეს მე ვიცი კაცი რომელიც 100-ი 100 და სამოთხეში ავიდაო აიყანესო მაგრამ რაც მოისმინაო იმის თქმა არ შეઉძლიო ჯერ ერთი ნებაც არა აქვს აი და პროფან პროფანაცი아가 მოვა იმიტომ რომ შენ ნევისуна უთხრა ეს ძალიან ვიწროწრეს მოციქულებსაც ვერ ეტყვი შენ წარმოიდგენ რა მომოციქული მას რაღაც იხილა და დაავისწად მანქანაში ამაზეც ვიტყვი ჩვენ რომ მოციქულები როგორ უკავშირდება აი ახლა ჩვენ თემას კავალისტიკას რომ როგორ შეიძლება ადამიანო მერტი იხილოს და ადამიანოთა დარჩეს მაგრამ მარტო ეს არ არის ჩვენ ზება რა გაგერ ვერ გამოთქვა უბრალოდ იტორი ეს ენა რომელიცაც ჩვენ ვლაპარაკობთ ეხლა რა ეს არის შექმნილი შექმნილი სამყაროს ენა ეს არ არის მეტაფიზიკური ენა ესე სანამ სამყაროს შეიქმნებოდეს მანამდე გაჩენილი ენა ეს ენა ემსახურება აი ამ ჩვენ ყოველდღიურ მოთხოვნილებებს vero ამიტომ ვერაფერს გამოხატავ ამიტომ არის რომ კაბალისტები მიდიან არა რაციონალური გზით, რაღაცის გამოსახატავად. არა ორი გზაა ხთ მაგათ, ან არა, მითოლოგიური გზა. შაშორი sais, ესე საფირები, საფიროთები ესე მითოლოგიზებულია ფაქტიურად, მეტོ་ რომ ეს საფირები ხომ ასე სიუჩეში არ არის, ეს ერთმანეთშია ჩახლართული, მაგრამ როცა გინდა აღწერო, ნუ ცალცალკე უნდა ჩამოწერო მაშინ. маგრამ არა ჩამოვწერთ მაგრამ აფერერ გამოვა აქედან აი ეს ესეთი სახე არა აქვს მაგათ ისინი ერთმანეთს შვალავენ ნეセфиრები ყველაზე მაღალიセფირი ქვემოთას შვალავს ქვემოთセфиრა ზემოთას შვალავს და აი ეს ერთიანობაშია მოქცეული ეს შესაძორის ძალიან ახლოს არის აი ангелоების იერარქიასთან რომელიც დიონისე აროპაგელმა ჩამოყალიბა. მ პავლე მოციქულს კონდაეს, მაგრამ ისე არა 9 999 999 ჩამოყალიბა, მ აღალი და ქერუბიმია, სარაფიმია, საყდარნია საჩამოდის, ჩამოდის, ანგელოსავამდ იმოდის. ესო და აიქ როგორ არის, რა ყოველზე ახლოს ვინც არის ღმერთთან, აი ქერუბიმი ის თავის ნათელს, თავის სოდნას, სიბზნეს გადმოსენს ქვემოთ. セラピმებს,セラფიმებს, ქვემოთ გავიმსემინეს და თანთან იკლებს ეს სიბზნე, ნათელი. და ანгелოსთან მოდის ანგელოსი რა არის ადამიანის სახურია, ანგელოსი. აა აფერეალერი ანგელოსი. ანგელოსი ადამიანთან შედარებული. ესეც ის ანგელოსი კაცი ზოგიერთი მოზღორი შედარებული ამასთან ესეც ანგელოსი. ანუ ანგელოსი კომოთ ადამიანია. ანგელოსი შეუძლია ადამიანის სახეში მიიღოს. ა კოდი მის სახეებსაა გურკველი არიცი შერა არის აი ესე თანთან მოდის და თანდანთან სიბზნე კლებულობს დაנגელოსებს არავითარი სიბზნე არ აქვს ადამიანი აგელოსი ასულებს ხოლმე ხოლმე ვერძის დავალებას როდესაც ადამიანს ემსახუროს რაღაც ნობა მოაქვს შეტყობინება ნუ გადაეცე ადამიანებს გადასცე ჩუტონ არ ფესარქმნის და არაფერს შეიძლება არlfloorब्स და არაფერი შეიძლება შეგვიძლია ადამიან შეიძლება რაღაცა გაგისწoros რასაც გზიდან გადაგხვდეოს არ გადაგშეხოს რაღაცა შერჩეო მოქცეს ამგვარი ანუ როგორც სიბზნე რომის ქარუბიმებს აგვდა მე ღმერთს იქ ესეთი რამე არ არის და ასე ეს ეფიროთებით ეფიროთ ა ეს מלכותამდი მოდის ანუ სამფონდი მოდის ეს ყველ მიციერ დონემდე აა ისი მისიმ აი ამ სიბში და ხოქმა რა კიდევ მაგის მაგლარა არის გირგვინი ხო ახლა ჩვენ ენაში ცხომ რა არის გირგვინი ყოველაფრი დაგირგვინებდა და ყოველაფრის საბოლო ის არის აი საფუძველიც არის და არის ზემოთ გირგვინებადს აი ასეთი ის არის ხო აი ეს sefer sefer bah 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 bahir ayaseti agnagobisari ან ისეთი ხანდახამებ მოგვეჩვენება როგორც აბსურდული განმარტებები მაგრამ ესაკმო ყופილებს მოს მას არ შეუძლია რომ რაციონალური გზით მივიდეს ღმერთამდე აი ესეთი ახლა აბსურდი სიტყვა არ არის თودي სიტყვა თქვენ წარმოიდგენთ ეს ტერტულიენი იყო მესამე საუკუნის და აპოლოგეტი, აპოლოგეტინიშნავს ქრისტიანობის დაცვას წარმართებისაგან, ეს აპოლოგეტი იყო ის ამბობდა რომ აი, სნობილისის არის ეს რომ მწამს, იმიტომ რომ ეს აბსურდი. აბსურდი კი არ მწამს არ მე. აბსურდი შეიძლება გწამდეს, არ შეიძლება ცოდნაკწამდეს, რაციონალის ცოდნე, წმენის წმენის საგანე ეს არ იქნება. აი ეს აბსურდი ანტირაციონალიზმი ანუ ირაციონალიზმი არის საშოლებო რომელთა ღერთამედი მიდიხარ შენ და ეს კაბალისტებს ესავარდაქ ძალიან სხვა სიტყვები შეძგენილი სიტყვები აქვს მე CDA როა ნა სხვა ისგან რაღაცა ისეთი შენ თოსა ის და უაზრო სიტყვები აქვს ეს ყველაფერი აი აი ასეთი ის არის ეს ახო ხოდა ხდ아요 ხოლმე მასე არ მithoms ახლა ძროა ესა ესა თა 10 10 せ피ロთი 사이დან მოდის 10 せ피ロთი არის და სხვა შორის კაბალისტებს თავიანთი აზერებში ახლა ღმერთს სახელს არ ახსენებენ არა არცეთ სახელს ღმერთისოს არც табуირებულ სახელს საერთოდ არ მოიძინეთ ხოლოდ აღწერით რა एन სოფ უსასრულო აი ეს არის უსასრულო გამოუცნობი დას შემდეგ но ეს ესაა უცხო არ ის ეს ქრისტიანობის თვის. უსნავრო და უთქმელო ჟაფქის ყალჩის ავტორიც ამბობს, მეtorch მერძე შენ რა ფეს ვერ იტყვი. აა და აბსურდია მერტი არა ადამიანური თვალსაზრისით. მეორე აქ ისეთი ესეთი წნებები იკრებს მას ისეთი შინაარსები რომელიც ერთმანეთს არეთან ხმებაა ყოველდღიურ ცხოვრებაში და ამიტომ ნე შეიძლება და არ فائსა ახლა აი ამ ენსოფის გამოვლენება სწორედ აი ეს ეセფიროთები ამის გამოვლენება და ყველაფერი არამარტოセფიროთები არამედ აეს სხეშორის ხო გითხარით რომ ამ ამ თორაში კაბალისტური არაფერი არ არის არც მისტიკა არაფერი სხვა ძელატქმაში მისტიკა საერთოდ არ არის эсо около библиურ ханаши около эса юдаизმი роста წარმოიშა როგორც мозгова эсо зепири тора расაზустодебენ эс мидрашеби мишнеби талмудеби ай ака акчтеба мистика уква да игиден ინტერпретациис в смысле вот асეთი саხე ინტერпретацииისა რომელიც ჩვენ абсурდაт გვეჩვენება ხო, მე მას ამობენ რომ ყველაფერი რაც ბიბლიაშია ეს ყველაფერი ამის განმარტება უკვე გვაზრავს ჩვენ სამყაროზე ცოდნას. იმასაც ამობენ რომ ხო, ნუ ეს შემთხვევით საფეხურია თორას განმარტების ეცნობილია ქრისტიანობა ის არის ესაა. აი ეს სიტუაცია რა არის აბრაამის ამბავი მოუყევი. ბავშვებს მოუყევი. გავაფერადე რააცა იშე რომ ბავშვას გაიგოს რა არის აი გამოვიყანეთ აქედან ხალდეულთან ური რომელიც იღუპებოდა იშე და ამხდა ეს ური თავიდან რასაც ური გათხარეს დინარის პირას იყო მეRenderTarget-თან დინარელ წავიდა ეფრატისში წავიდა და დინარის გარეშე რომ დარჩა დაახლოებით 100 კილომეტრზე გაიწია დინარის ხალაბოტლა და დღევანდელი გური არის 100 კილომეტრზე არის აი ამ კალაპოტიდან. აი წარმოგიდგენია? ხო და ბავშ მო ბავშ მო უყვები რომ აი ასე. გადაარჩინა აბრაამი. აჰა, ესე. ეს ლიტერატურა და აფორმე ფარმი, ეს არის ციტყვები გაგება და ესეც არ არის. უცხო, რა თქმა უნდა, ბიბლია ასეთი ნარატივების განშედგება. აიტორო ესა სოციალური ციგნია და ის რეალურ ადამიანებს ეხება. ეს არ არის აბსტრული რაღაცა ინდოეთში რომ არის რაღაც აზმერტები და ინდოეთშია ნარსარიღია, ადგილი არაფერი არ არის. აი ყოველ フェリアა, تاريخიც არის, ადგილიც არის. ესა ეს ადამიანია, ლაპარაკობს თავისი საтკივარი აქვს. 100 წლის არის ღმერტმა აუთქვა შენ შაიამ ქორანას აღარ შემოგიყვანე ვამას და იმკვიდრებო, იმიტომ რომ ქორანაში აფრიალ არაკუთმისロス. გარდა სარა სასაფლავისა მეტი არაფერი. ოჰ ეს მე. აი ესე დიდი გასაჭირია, რა შვილი არა ყავსაც ყავს 100 წელი შესრულდა. სარა სრამდენ წელს არის? 90-ის. რა რა შვილი, რიშვილი, არაფერი. აი ეს აწუხებს მაგას, ეს ეს ადამიანურია და გასაგებია ჩვენთვის. აი შეიძლება მოყვედა ეს ზღაპრები როგორც ელინური მითები. ელინური მითები ეს არის ფაქტიურად, ვიდრე ელინურ მითების უკან რაღაცა კოლოსალური სიბნდე დევს, რომელიც ადამიანებს არ უნდა გაუნაწილო, არა, როგორც პავლე მოსიკულიანბოს. ამიტომ აი ამ მითების სახით, აი ამ შვენიერი წარმტაცი მითების სახით არის გადმოცემული ის როგორც უწოდებენ ეს ეზოთერული სიბნდე, რომელიც ხოლადამ ხოლადა შეაულებს აგვთ. ანუ ელფსინის მისტერიებშია ეს ყველაფერი ხა აა პერსეფონესადაა დემეტრის აი ამithos შე არის ეს მაგრამ ეს დემეტრა მითოსი მითოსი ესა ერთი ამბავია რომ მოიტაცეს რომ მოსტაცეს პერსეფონეს ქალშიული ჰადესმა წაიყვანა და ეძებს ეძებს ეს ამბავია მოთხრობას მაგრამ რას ნიშნავს ეს ა რა ვინა მითოსისmedelა ეს არიცის და დღესაც კი ხო წარმართია ეს ყველაფერი და მთელი ევროპული ცივილიზაცია ამაზე დებს რომ გამოვიცხოთ ეს ქრისტიანული შენაკადი და დაარჩებით ამაზე და ლამაზია ძალიან კარგია ყველაფერი ხელონებაში არის გამავლენი ეს ყველაფერი ბავშვსაც უყვებით მეცნიერების სწავლობენ ამას მარო თქვენ წარმოიდგინეთ ეს არ არის ნამდვილი მითოსი, აი უდიდესი მითოლოგოსი დღეს სრფილი ეშელ ლევისტროსი რომ იყო. აა ეს მისი მასალა არიყო ეს. ეს მისი მასალა შეიძლება ყופיლიყო იმ შემთხვევაში თუ ის ჩამოფხეკდა მას ყველაფერს რაც არის ეს ლიტერატურული ეს ეს ფსიქოლოგიური მომენტები ეს ყველაფერი და აი მარცვალს ასე ძერას და რას დარჩებოდა აი ეს იქნებოდა აი ეს ისა მაგრამ ეს არავინ არ გააკეთა პიქისალობენამოს მაგრამ მაგრამ ლევისტოსივითია დაიწერილი ნამდვილი მითოსით რომელიც მართლაც ადამიანთა საზოგადოებებაში ასრულებს რაღაცა ისეთ ნიშნულოვან როლს როგორც შეიძლება თქვილოთ ამერიკის ინდიელები რომარიან აი ამათ მითოლოგია სწავლობს გადავშალე წავიკითხე და თავზარი დამეცა რა არის ეს აი რა რა შეიძლება ესა არაფერი მარო თურმე რა რა სიბზდა მარხია იქ როგორი სისტემაა და როგორი როგორი რააც ოცლებს ეს ადამიანთა ურთიერთობებს ეს მითოსი იქ მაგრამ რარული შეასულა ამითოსმა ბერზენტა ურთიერთობაში არაფერი тоже шейхна есть есть. А у мелонов есть дымушек и лафария. Это каргия, ძალიან каргия, ки батонэш. Хо. А ясе. Хо. А я Библияში, Тораში ძალიან каргиა ეს нараტივი, олაფერი вичит, норо мес ара. Ак орна гащерде. Кабалисти геუნე და აქ თუ гащерდე. ეს იქნება შეიძლება კერპ თაყვანისმემებო რადგანაც აი ამ აブラამის ციტ quotes-ზე ენბობთ აブラამის აი ამ ნარატივში ეს ერთი მხარეა ეს ისტორიული მხარე ეს ყველაფერი ვიცი მაგრამ შიგნით რას ამბობს აი ამ ნარატივიტ ეს ტექსტი ეს სხვა არის კიდადა აიქამდე თუ არ მიხედი შეხალ კერპ თაყვანისმემელი რა არის კერპი კერპი არის სულიერი რაღაცის განივთიერება ანუ მატერიალიზაცია. ასერ არის? მ ქერფთრონი, ქერფთაყანი შეგძღა, აქა აქორდნა, აქარუნა შეჭერდა. გეუნება. ნაშულ 4 საფეხურია ამ ჰერმენევტიკის 4 საფეხური კრისტიან ბაის მიღებულია. ერთი პირველი არის მე 4 არ ვიცი როგორია. პირველი არის ეს სიტყვიერი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ესა ეს საინტერესოა, იმიტომ რომ აი ამ ამ ყოველ ღიურობაში როგორ ვលින්დება მარადიული და ის სიბნე ყოველ ღიურობაში უნდა გამოვლინდეს და არა ზემოდან რაღაცა. მეორე ნიშნულობა აქვს, მეორე განმარტებარი, მორალური ხასიათის განმარტება. તો რაც გეგონებათ ჩვენ ეს აブラამის აი ესეთი საქციელი, მე ის ლოც გამოეკომა, რომ აი ესე წავიდა, წამოვიდა და ემას დაეხმარა. ყოველაფერი а а есть моральные аспектия, есть же психологические аспекты, есть килотонно, ძალიან каргие, есть такое фэри. Дитам моральные аспектия, ну, чувствуется религиозный კიდევ. Магра мен тантан мидихар, да мидихар тандантан исет аспектамде, ромлис გამოхатачкийа, segiziliya shen shenienit. გამოხატულია უკვე აブラამის საერთოდ ცხოვრებით და მისი აი მე მისი ჰაბიტუსით და როგორც ხედავ შენ მას ეს არის მაგრამ ხანდახან გეჩვენება რომ რაღაცა უცნაურად იქცევა ეს აブラამი. ასე რა თქმა უნდა ანუ სარუ თქვა მს კაბალისტს მაგრამ ახლა მე გეტყვით რომ აი ესე თ epizodia აბრაამის epizodia როდესაც შიმშილი ჩამოვარდა თავის ქვეყანაში იქ წავიდა ეგვიპტაში იქ სარა წაიყვანა ეგვიპტაში ხოდა სარას უთხრა რომ სარა შენ ძალიან ლამაზი ხარო და იქნება შენ მე მოეწონა ეგვიპტელებს მე მომკლავენო და შენ კიდე გადარჩებიო ამიტომ თქვიო რომ ჩემი დახარო დაძმანი ვარ თო და მე ნაშაკი თო კალეგინა ჩაიგიდო ხელში, ნუ და ძმას ასერჩი კაცო. ისიას გამუკვა, მაგრამ ოქა მარი თუ ყავს, მე მარი უნდა, რა თქო. ნუ აიხლა ეს მითოსი ხო ოიდიპოსის ამბავშია იქა, ხო ეს, მაგრამ იქ ცოტა სხვანაერად არის. კარგი, აი ასე. ხოლეს ხო გამოუგნებელი არა ესა? მაგრამ ახლა კაბალისტები, რა თქმა უნდა, ამას სხვანაერად განმარტავდა, მაგრამ მე ამას განმარტავ ასე რომ როლანს აღთქმავ მოცემული აブラამს რომ მისი საზარდულიდან ასეთ სიტყვებია ნახまり გამოვიდეს ხალხი და უამრავი ხალხი და ის დამკვიდრებს ამ ქვეყანას რომელიც დღეს მას არეკუთნის სახლიც არაა გაშენებული ერთი საკურთხველიაક რაღაცა ისეთი مشტალიქვები დაწყობილი კარავი აქვს მეტი არაფერი ის დამკვიდრეს მაგრამ სადარი არ არის ეს უნდა გამოიდეს აブラამიდან და თუ აブラმი მოკდა მაშინ ამთავრდება ყველაფერი და ამი რომ აესაზრემ არ ხარ აქვს თავისი ცოცხიარი ბძის არამედ იძის იმ მომავლის ის რომელიც ღმერთმა მას აუთქვა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს აი ასეთი ერთგულება აი ამ მეტორომ შენ კი შეიძლება ერთი შვილი გეყოლება მაგრამ ესაც ისე რომ და გაიფანტება სოფლიოში ეს შვილები შენ შენ ინა ვერსი სწოფი მას მაგრამ შენ აი ნა პასუხისგებელი ხარ მათზე ასე რომ აブラმი აქ პასუხისგებლურად მოიქცა აი თავისი მომავლის წინაშე და სწორيش პავლე მოციქული يقول მას თქვა იქ და ასკამ აブラმი არისო ერთწლების мама ერთწენა იქიდან იწება ერთწენის мама აი. ნაშეგი მისი პიროვნება განასახიერებს ამაზე წლების განმავლობაში. წმენის განივთებულია და თვქოთ გან განპიროვნებაა წმენის განპიროვნებაა აი ასეთი ეშინა არსი აქვს მის მას და კიდევ რა თქმა უნდა სხვა რაღაცებიც. აი ახლა მეორე მაგალითი ამოვიღო დიოსებისა და მისი ძმების მაგალითი. რა არის საზარელი ამბავია ხო? არც იაკობი არის მართალიდაც მოიქცა როცა ეს შვილი ასე აიყვანამ აღლა იმ 11-ზე გაბატონა 11-ში 12-ში არ ყავდა ტანსამოსი შეუკრა შესანიშნავი ისეთი ტანსამოსი რომელიც სასამუშაოზე არ გამოადგებოდა ა გამეფა ეს ბავშვი ყველაზე მეტად უყვარდა ამას შედავენ ბავშვში ანუ ძა მე 11 ძმა რომელიც რომელიც იქაც წაემსავენ იქ ისადა მიდი მოდიან და ეს კიდე სახხია სიზმრები ესიზმება და სიზმრებს ყვება გულუპრილოა ბავშვი ყვება რომ ასე იქნება ასე რომ ესეთი ხო იცით არა ესიზმები ხო ამ ამაზე აღგვინა ჩვენ გამოახლოს და ამ სიზმრებში შანსი რომ ეს რაღაცნაირად გამოირჩეო ძმებისგან და მეორე მომავალში ძმები თავანსებენ მას და მამასკი თქვენ წარმოვიდინეთ ხოდა ეს ბავში ყובה ამას. ეს იცი საბრამმა რომ შვილები დრტვინავენ და ცოტა ალმასერად უყურებენ. აი ამ ბავშვོས་ მეც ეს აი სამუსი აქ შეკე შე შეკედილი რაღაცა ისეთი güzel saheloebiani осе ახალსიეთებენ ამას. ქეთონეთ ფასიმ ქეთონეთ ფასიმ შრელი თუ რაღაცა სხვაგვარი რომელიც რა არის სამუშალოსთვის ისა ხოდა რა შეუბნება მამა შილს ამ ამ თორ რა ხრის უნდა იყოს 17 ალბათ 7 7 არა 3 დღის სავალზე აგზავნის გაიგე შენი ძმების ამბავი მარტო აგზავნის რა ძმებ ჩაუგდოს ხახაში აბა რა იქნება ხოდა დაინახა და დაინახა რომ მოდის რა აი მოდის რა ეს მე სიზმროო ხო ხო ისი დამოხდა მე ა ცეთი ნბი მოხდა მაგრამ საქმე ის არისო ამაში ერთიანობაში უნდა გავიკოთ ეს ყველაფერი ეხლა ეს იოსები რო ეგვიპტეში არ ჩაეყვანათ ამ ამ ქა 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 რა არის ამ ვაჭრებს და მეreuse ფოტიფარს არ ჩაესვა ციხეში დილექსში ცილი არ დაეწანებინათ მასწვის მისთვის ის არ გახდებოდა მა ან фараონის მარჯვენახელი და ვერ შეუწობდა ხელს აი ამ მამამისის შვილებს ასე ვთქვათ იქ ყופნას იქ ხო იცით არა ეს ყველაფერი მოხდა და როდესაც мама მოკდა ხო მე ხო მამას ჩავიდა იქ ყველაფერი мама მოკდა და უჩოქეს ამ ძმებმა იოსებს და უთხრეს ესა და გულუპრელიო ისქია აი მამამ როყვდებოდა თქვა რომ იოსებსო იოსებო ასე ამ ასე გითხრაო ჩვენო რომ იოსებმა გაパტიოსო შენ ალბათ გაパტიოსო კი ცოაცად მოიწაო მაგრამ გაパტიოსო ნუ დაჯიო იოსებისთვისაც არ უთქოს მაგრამ იოსებო უთხრა არა ნუ ხარც კი რა თქმა უნდა ეს ბოროტი მოხდა ყველაფერი მაგრამ ანბოროტებამ დიდი სიკეთე მოიტანა მე რომ მე თქვენ გადარჩით ცოცხალი მეტო რომ ის აღთქმა რომელიც დადებული ქონდა აბრაამთან უფალსა აი განხორჩელდა ეგვიპტეში აი ესეთ ადგილზე დაასახლეს ფარაონმა და საშუალება მისცა რომ გამრავლებულიყვნენ და ეს ერთი ეტაპია შე. ასე რომ მე ამ სიბოროტეში რომ სიკეთე არის ჩამართული აი ა ეს უნდა დაინახოს კაბალისტიკის მეთოდი ეს არის. ხო, აი ასე უқуრებს ყველაფერს კაბალისტი. ნა საშორის ასეთი ასეთ რელიგიაში არ არის ასეთი პლურალიზმი, აზრის პლურალიზმი არ არის. ა პირდაპირ გეუბნება კაბალა პირდაპირ, რომ თითოეულ ადამიანმა თავი შე თავი უნდა დაინახოს თორაში. ეს შეუძლია მას. ეს ასოები ერთმანეთს დაუკავშიროს და რაღაც აზრი გამოიტანოს აქედან და ამიტომ თორა ყველა ადამიანზეა ერთ მარტო სამყაროს სურათი კი არ არის თითეული ადამიანის ვედია ამ გასაზრული ამ თორაში და ამიტომ ყველა საქმეა უფლება იყოს გამარტებელი ბიბლიისა რასაც ქრისტიანობა ერთმოითმეს არ რა თქმა უნდა მეო ქრისტიანობა დოგმატური რელიგიაა და ყველა არა გამისაშოლება და ფრესო საშოლებაც არაა და უფლებაც არაა და გული წმინდა არ დაგეხмара. და რა იცე ის არის იონი ოკროპი და ოკროპითა შევიდა მсахური. მсахური შევიდა და ესე გამოიხურა კარი, არ არ მივიდა. მე રે კიდე კიდე გამოიხურა კიდე ბოლოს რომ მივიდა. რატომ დაივიიან, რატომ მოხედიო და თქვენთან სტუმარი იყო და სტუმარი იყო. თორმე ანგელოსი იყო რომელიც წმინდა წერილის შინარს უბრალოდ განმარტებას კარნახობდა. აა ხო. ნაიაც ეს ისარი. ნოახრიშემ ისეს ამიღებული სული წმინდა თუ აღშაგონო შენ იმისი განმარტებელი ვერ ახარ. ვერ ახარ მაგის განმარტებელი. ხო და მაგრამ იქ არ არის. ნესაერ თოთ ნა მე 유다이შში და მე მეტეს კაბალაში რა გახსნილია ეს კაბალა ყოველ შეუძლია იყოს მისტიკოსი არ არის არ არის გამორიცხული თვითონ კაბალა ნიშნავს მიღებას რომ მე მივიღე რაღაც შეტყობინება და მე ამ შეტყობინებას მე უკვე იმენით გადმოცემ რომელიც გასაგებია ყოველასთვის მაგრამ მე გაუგებარია მაინც ის გაგება არ შეიძლება შეუძლებელია ოჰო შედარი ესთან და დავردაკეთ აჰა ხო აიმე გითხარიუთ რომ ძალიან ხალხი ხანდახან ისეთი განმარტებებია რომ რომ ამას რაციონალურ განწყობილი გონება ამას არ მიიღებს ხადია. აი მაგალითად, როცა ი როგორში წყება, ბიბლია როი წყება დასაწყიში ღმერთმა შექმნა ჩადაშამყoros დაანებოთ თავი. აი სამ სიტყვაზე აქვს მაგათ აგებული მთელი. აი ბერეშით არის, ბერეშით, ბერეშით დასაწყიში შექმნა ღმერთმა ამას ამბობთ, მაგრამ არ ისე არ ამბობენ. დასაწვისმა შექმნა ღმერთი. აი რა სამბობენ. ო ეს ხო თვითონ რაღაცა ისეთი მკრეხალურია რას ნიშნავს დასაწვისმა შექმნა ღმერთი? ღმერთი შექმნა? აი როგორ შეიძლება. საქმე აქ ის არის რომ ეს დასაწისი მიშნეულია, აბსოლუტური დასაწისად და ამასაც ამბობენ წერტილი, რომელსაც არა აქვს არავითარი განზომილება. წერტილი აა წერტილს არც არა აქვს არც არ ძრო აი მათემატიკური წერტილი რაც არის არც სიცი არა აქვს კი ჩვენ წერტილს ყველაფერ წერტილს და მსხვილად მაგრამ წერტილი არ არის არაფერი არ არის აი ეს წერტილი რომ არაფერი არ არის ა ეს არ ამიტომ არ არაებიდან როიცხება სამყაროს შექმნა ეს არის და ამ ამ წერტილიდან ამ არარაებიდან არის ამოსული ღმერთი ანუ მერტი არი უპირობა, არავის შეਖმნილი არ არის, არ რაობიდან არის ამას დიდი. აი მაგაშიასაც. ეს ფათაშორის გერმან გერმანულ გერმანულობა მისტიკამაც იმოქმედა, რა თქმა უნდა, ამ კაბალისტებს ზე მეერე, იმიტომ რომ ეს ხოლმე ევროპაში ხდებოდა ეს ყველაფერი. თუმცა ევროპაში არა, ესპანეთში, ესპანეთი ცოტა გვერდზე იყო და ესპანეთშია არისო, ისეთი კულტურა როგორც აი მე ე გიგვიან ხანებში კი, მაგრამ ეს წიგნები როგამოშთა კაბალისტური წიგნები. ნემეთ ესマネში ვერ გაიხარა და ესマイთან გამოყარა ებრაელები და მე ამოვიდა ზოგი הולנדიაში წავიდა ზოგი გერმანიაში წამოვიდა გერმანიაში ბუდიდესი მისტიკოსი იაკობ ბემე. ხელოსანი მეწაღე ციხეში ციჯდა. ეკიტორო მის ტყავი მოიპარა, წახში მშობდა ამხარში. ა წარმოგიდგენი ნავალო და უზარმაზარი მისტიკოსი იყო ახალ წიგნები აქვს დაწერილი და აი სამბოს არარაობისგან არის ღმერთი ამაზრდილიო აი ახამდი მიდის ვიტოლო ღმერთის ღმერთს ვერცეთ ვერცეთ იმთვისებას ვერ მიაწერ რომელიც რაღაც აგნებს აქვს ማለት ღმერთი არის სიყვარული რაស្ქია სიყვარული როგორ ადამიანური სიყვარული შეიძლება ღმერთს მიაწერო ვერ მიაწერ ანიტო რო ეს ეს სხვა რაღაცა არის ეს, ამიტომ რომ ან კიდევ რა ან ასიკეთე რაღაცა, სიკეთეზე მეტია რაღაცა, რომელსაც ახელი არა აქვს. და ამიტომ არის რომ კაბალაშიც და და ქრისტიანობაშიც აა უკუთქმिती, ნებითეთებია ღმერთის, ანუ თეოლოგია უკუთქმिती, თეოლოგია აპოфаტიკური თეოლოგია. ასნიშნავს აა კათაფათი გურიშთან დადები თუ ღმერთი ეს არის ეს არის ესა შეიძლება ჩამოთვალო ყველაფერი რაც კი შექმნა ქვიდან დაწყებული რა ვიცი მწერამდე აა ეს არის ღმერთი ესა ყველაფერია ღმერთი მაგრამ ყველაფერს მეახცევ აქეთ ვერ გაიგებ მაინც რა არის ამიტომ რა არც ეს არის არც ის არის არც ეს არის არაფერი არ არის არ არ და ხე მივიდივარ ჩვენო სამყაროში იქნება არ არ და дальше якоб бემი амбол самаoret rom aris ik magastak aseti kho zinaregmert'i zinaregmert'i eses ceti sitva naftmo uda pirobiti romelis amodis araraobi da namodis aso spontanuri zalit ragaces kho da ez zanas shtuliya da ori აა შაშარიც ეს უნდა ყოფილიყო ორგანული კაბალისტური მერახად მისტიკასთან ახსაკმე და ახან იქ მივიდა, იქ ამდი და იქაც დაინახა, უნდა მიმختار იყო რომ ღმერთი არის შემოქმედი და არა და არა ჯურჯელი საიდანაც რაღაც გადმოიvarphiრა. გასაგებია რომ ორი ტიპის შე შესაკმერზე ორი კმრის ორი ორი ტიპის ну э там цармошоби, так сказать, сахар, вроде. человек сэкна, рагац. сулият своя ganzkhovobuli, разве рагаца кхми? шенган ganzkhovobulus <muchos> kхmi, так, думаю. жогида мо кан даке игос აი პლოტინი უდიდესი ის იყო აი პლოტინი პლოტინი პლოტინთან და ნახლოს არის ეს კაბალისტი კაბალ პლოტინთან პლოტინისგან ისეს ხომ აღგან ეს დონეები ეს ის ნუ ლოდი პლოტინი ამბობს რომ სამყარო არის ემანაციის მეთოდით არის შექმნილი ემანაცია ანუ როგორც ახლოსა გადმოიხურება რაღაცა აუ ფრიშკოს ის ის რომ არის აფორიზმი კავკასაში გარაცად გას იგივე წარმოდინდების მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ეს სამყარო არ არის ღმერთი ეს არის ღმერთის შექმნილი თუ ეს გადმოღრილია ღმერთისგან გადმოღრილია მაშინ ის ღმერთის სახე უნდა გონდეს მათ უნდა ღმერთი თვითებს უნდა ატარებს ესე მატერიალური სამყარო რაც შეიქმნა მაგრამ ასე რომ არის ამიტომ სადამდე მიდის ეს თეოლოგიური აზრი რომ ღმერთმა სამყარო შექმნა ნებით, თავისი ნებით. მისგან აბსოლუტურად გასხვებული სხვა რაღაც. აი ეს, მაგრამ კაბალისტიკა რაღაცა და ამას ერთმანეთში რაღაცა წილობს და შეაგუოს. არ ვიცი რა ਨਾਲ ირათუნო, ეგ რა თქმა უნდა ამ და მოძებნიან ამის და საფუძველს როგორი შეიძლება შეორიგოთ ერთმანეთს ემანაციური და ეს კრეაციული ის როდეს დღეს არის ახლა ის შექმნე თუ ევოლუცია ევოლუცია კი სხვა არის ნუ ემანაცია კიდე რა არის ემანაცია ნიშნავს იმას რომ გადმოიღვაროს რაღაციგნით არის ღმერთმა გადმოღვარა რაღაციგნით არის ესე თავისი არსი და მივიღეთ აი ეს სამყარო აი ესეთი. აა რა არეთან ხმება ეს არაფერს. ამიტომ არის რომ აი ბიბლიის ერთადერთი ერთადერთი რელიგია, მაგრამ კაკაბალისტებიც ამას იზიარებენ, რა თქმა უნდა, სამა. ახლა მე რაც ჩვენ გვექნება, ახლა რა. ხასიდებს მე მე რა ისარი. მაიშე творюც იქა. აი, შესაქმეო, კა ხასიდები. აა, ეს გუიანდელი კაბა კაბალის ისინი არიან კი, მაგრამ მათით შესაქმეო. არ არオーვიდან შექმნა ეს ერთი. აი ესეა. ის რაც რაც ღვისგან არის, რაც განსხვავებულია შენგან, აი ეს არის. რაც შენგან განსხვავებულია. აი, აი ესეთი არის. ხოდა да хотя могут айасетти 3isak roan tkir ro ari certili esertili araraoba araperi arari ik mara amovets ari sibzne harashia sakne eseki sibzne ufro zvelia ufro nakhaz zvelze akh khronologiya tar shelibo igos sibzne ari sapuzheli gmertis eseki tavda pirveli qualaperi ari sibzne და ღმერთი აი ამ ციბრიდან ამოდის. როგორც ამან თქვა, რა ბერეშითმა შექნა ღმერთი. ა ბერეშითმა შექნა ღმერთი, ანუ საწchitzმა შექნა ღმერთი, ანუ წერტილმა ღმერთი შექნა. ან იმო ესიბზნემ. ხო. ხო. აი შესაძა რა რთულია რა თქმა უნდა ეს ყველაფერი, მაგრამ ეს რა შეიძლება წერტილი საკითხი ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ თანომედროვე ერთი ტიპის კოსმოგონია რომელსაც ახლა თახვდებიან რომ არის აფეთქების შედეგად მიღებული ესა აფეთქების შედეგად ერთული რა აფეთქდა წერტილი აფეთქდა რა მა აფეთქდა ამაში ვერ чайხედავ ეს არ იყოს ერთი გოგო ხtilde მე თქვი შეიძლება თქვიდან ნუ მომისმენია ფიზიკოსის ლექციები ვიადვალის ელექტები ყოველს მოგისვენია და ესა მივიდა წერტილამდე მივიდა აღია რომ არ არაობა არა მე რა აღარ გამjela არ არაობა და ვეღარ აღგზელებ მე შენ ამ არ არაობიდან რა რა სად არის არ არაობა რა არის არ არაობა არ არაობა არი ყველაფერი მაშინ ასე გამოდის ამ ყველაფრითგან შეიძლება იყოს ყველაფერი ხო კარგი, машина იმ ხაზი દેებსაც ვთქვათ, ახლა იქ იყო მე-17 საუკუნეში და მე-15 საუკუნეში ბოლოსკენ აა იყო ისაკ ლურია, იცხაკ ლურია, უდიდესი ეს უკვე მეორე ეტაპია ხალხიში. ნამ კაბალისტების მეორე ეტაპია. ეს ლურია წავიდა ნაბალესინაში წავიდა და იქაც ფათია ქალაქი დაсахთა და შემდეგ ეს ფათი დღესაც ამ ხასიდებისა და ამ მეგაბალისტების ქალაქია. არაბები ცხოვრობენ, მაგრამ ესენი ცხოვრობენ ახლა და იქ დან თავშებური ქალაქია ესეთი მანდა. აი ეს ორი ესენი არიან. და ახსეს ეს ფათი ეს სკოლა დღეს ხოდა ამ ლურიემ აი რა რა ისაკნა ესა გერშონ შოლემია მასი პolevari ამ ხალხიდებისა და ამ კაბალისტიკის პolevari და აი შედი გაბედულიო თავზე ხელახებული აზრი შექნაო რა რომ ღმერთმა რომ შეექნა სამყარო კი რა თქმა უნდა ღმერთმა შექნა სამყარო მაგრამ საათ თავის თავში, მიტომ რომ მერტი ვიცით რომ ყველგან არის, ბიბლიაში წერია და ესე კაბალისტებმა ციციან და ყველა მიცის. არუფეხთები თამასო, მერტმა შექმნა არარადან სამყარო, მაგრამ ეს არარა საიდან გაჩდა? მერტის ვერდით არის არარა? დანაერთ არის, რომ ვიცით რომ მერტი ყველაფერს მოიცავს. მერტის შიგნით არის შეულებელია, მიტომ რომ მერტი სისავსია ყოველში. აღარ არ თქვა მან ამ ის ისხალ ლურიამ თქვა ისხალ მიეთქვა რომ ნახონ ერთვა ძალიან საინტერესო რაღაცა ან ანეკდოტურია მაგრამ რაღაცა ადამიანს დააფიქრებს რომ ნახოთ იმისათვის რომ შეექნოს ამყარო თავის თავში კი არა შეექვნა ადგილი იმისათვის რომ სამყარო შეექნილეყო დაიხვედა ესე რომ გახვეთო თავის თავი წერტილად აქცია და რას განადდა ჩა ის არ არაობა და იქ შექნა სამყარო აი ამას ამბობს ესეი ღმერთმა ჩაიჩოჩა სადაც იჯდა ესე ჩვენ როგორ ვთქვა ანეკდოტიც არის გურულის ანეკდოტი რომ ზარმაზარი მერხია და ჩა ჩაიჩოჩეობა ჩემო ოღონდ რო ჩავიჩოჩი აქ უნდა დავსვა აი აქ უნდა შეექნა სამყარო ეს მე საძმე არა ვარ აი ასე ნუ მე ხო და მე ესეც არ არის ეს არ არის გამოსარიცხ შეიძლება ასეც მოხდა მაგრამ არ ვიცი რა რთულია ეს ყველაფერი ახლა რა შეიძლება კიდევ ახლა ყველაფერი კიდე ახლა იმაზე тутон мистикаზე დავასრულოთ ამით აი ამი ამიстикаზე сахарება შეიძლება რა мистикаზე არ არის ლაპარაკი საერთოდ აი ეს ტერმინი ზვიანდელია ჩვენი თვით მაგრამ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი ყველა ყველა მიchitzესა ფერიშვალების არის ეს არის მათეს 12 თავია თუ არ ვარ მახო თუ 18 თავია და ქრისტიან წაიყона თავისი მოძრადაც იქ არისთა და სახელებული თაბორისთა არის მე ტრადიციულად ასე ოღონდ ახერა პალესტინის შტილოერში აა გალილეაში არისთა კონსისვიტ და რაიყона მაღალთაზეო დააფერი მაღალი არის რამდენი 500 მეტრი იქნება 700 აიყона იქადა აჩვენა თავისი ნამდვილი სახე როა ჩვენა აქეთ მოსე და იქით ელია, ეს ერთი კი ბატონო. ის მოსე როდინდელი და ელია კიდე უფრო გვიანდელი. ორივეზე ნათქვამია როკი მოკდა, მაგრამ კი არ მოკდა ელია საძია. აი ეს ლიტ წაში. მოსესაფლავის არ არის ცნობილი. კი წერია რო მოკდა, მაგრამ საფლავი არ არის ცნობილი. ესა ეს აი საერთ ამ თavari. თavari ის არის რომ ამ მოციქულებს მოციქულებს თვალე მოციქულის ფიზიკურმა თვალმა ისეთი ფერიცვალება გამოიცადა რომ მათ შეეძლოთ დაენახათ ქრისტეს ნამდვილი სახე. აღხატებს ხატები ეფისოლების ხატი გინახავთ რა გაკაშკაშებულიო ყოველფერი. და ეს ეს და ის ის აღები შეგვიტ მოდის და ამათ თალში მოდის ასე რომ ათი თხოს და წამი წამის რა ვიცი რა რამდენები უნდა გაეძლოთ ამისთვის აი შეიძლება დაიძინეს ა სა რო მე რო ესა ბა გრიგოლი პალამა მეს აიტაცა და ეს მოყვდა ეს მარადიული ნათელი თაბორის ნათელი რომელსაც ქრისტე ატარებდა მუდამ თავორისტაზე კი არის გაჩთა ეს ეს თავორისტაზე ამ ამ 20 მოციკული მე ხე სამი მოციკული იყო მათნა თვალება ფიზიკურ თვალა იზალა შეიძლება რომილთან მათ შეიძლება თაი ამ მისტიკა სხვა კერაფერი არ არის ხთაების ამ ქრისტეს ნამდვილი სახის ხილვა ეს არის მარადიული ნათელი და بابალამ ამ ბულშუმ ადამიან შეუძლია ამ ცხოვრებაშიც ამ ფიზიკური თვალით იხილოს ვინათელი. აი ამ ისე რაღაცა პროცედურებია საჭირო, მაგრამ იგივე ხაზმია აქედან კიდე იგივე ხაზმი ამ მდუმარების, ამ მდუმარეთა ამ წერების ისა ანარი მდუმარება, აბსოლუტური ჩაღმავება მედიტაციისა, ან კიდევ გამოყვეთელი ოპალო იესო ქრისტე ასე და ასე ხო ხო და საერთოდ ამ დუმარებს ქართული სიტყვა ძალიან კარგი სიტყვა კაბალისტური ისარია ეს ქართული ეს დუმარე დუმარება და დუმილი და საიდუმლო რომ არის ეს საიდუმლო და დუმარება ფაქტიურად ერთი ბუნების არის რაღაც ამგვარი ხო და ამ ამ აი ასე ამ დუმარებერები არსებობს დღესაც რომელთაც უსი დაულაპარაკობის ან უბרובის აღთმავ დადებული და ისინი ახცევენ სწორედაც ნოთელის ხილვას აი ამ თავში აა